ჰქონდა ამის მაგალითები, როდესაც უპატრონო მიცვალებული გაიყინა და მისი ჰორიზონტალურ მდგომარეობაში დაკრძალა სასაფლავების ოპერატორმა ვერ შეძლო აქედან გამომდინარე დადგინდა მიწაყრილის კანონს ხო არ დაარღვევდნენ მიწაყრილის პარამეტრი ჩვენ ესე რომ გეიგნა არ გამოა თუ რა ვიეთ ბაზარზე სიმბიში ვარ არ ვიცი ბატონო მაშინ დროული ყოფილა ბოდიში შუქტი გამომიზარეთ ბახათი უკა ნუ რა გასა რა განმარტება და საკრებულოს წერები ზიან და ამაზე ლაპარაკობენ როცა არ ვიცი ახლა შუქტი სულ მაგისაცალია ხო ნაპირად ვერ ჩამოთვი მის პრობლემებს იმდენად კარგად არ ვიცი მაგრამ შუქტი საკრებულოს თუ მაგისთვის ძალია ახლა და ფაროსანამოლეგული აქვს მშებო მოსე იგი თხილის კაი მოსავალია კი კი ბატონო მიიღო რაზეა საუბარი კი ბატონო კარგი რის გაგზავნას აპირებთ სხვა თვითმართველებში არა ნუ ახლა ეს ამ ფორმამ უკვე თავისი მისია შეასრულა მე მგონია შეწყვიტავენ ამნაირ სისუნელეების მიღებას და სხვადასხვაგვარად ეს გონია ორგანიზებული თბილისი და ახლა ვერავინ ვერ დამანჯერებს რომ ზუგდიდში მაგრამ მიიღენ საკრებულო რაღაც მოაფიქრა ამნაირ კანონმდებლობის მიღება